მოგესალმებით მეგობრებო, მოკლედ მინდა მოგიყვეთ ჩემი ისტორია. ბევრ დიდხანს არ შეგაწყანთ თავს. მანამდე განგემარტოთ, რომ მე ვიმყოფები ამერიკის შეერთებულ შტატებში, კერძოდ კალიფორნიაში. და ჩემი ისტორია ასეთი გახლავთ, რომ რამოდენიმე თვის უკან, კერძოდ 5-6 თვის უკან, მე დავკარგე მუცლად მყოფი ნაყოფი, ველოდებოდი მესამე პატარას და ერთ-ერთ, როდესაც უკვე 5 თვის ხვდებოდი რეგულარულ ვიზიტზე, როდესაც ბავშვის ორგანოები უნდა დაათვალიერონ, მითხრეს, რომ ბავშვის გულისცემა უკვე გაჩერებული იყო, ნაყოფი გარდაცვლილი იყო, აღარ იყო ცოცხალი. ჩემთვის იმ მომენტში ცხოვრება დასრულდა, მინდა გითხრათ. არ ვიცოდი ნამდვილად როგორ უნდა მომეკრება ძალა იმისათვის, რომ შემდგომში განმეგზო ცხოვრება. იმ მომენტში ყველაფერი დასრულდა ჩემთვის, ყველაფერი, ცხოვრება გაჩერდა. და როდესაც დამინიშნეს ოპერაცია სასწრაფოდ და წამიყვანეს, უნდა დავწოლილიყავი და სათანადოდ ავიდოდი საოპერაციო მაგიდაზე, მივწერე ჩემს დაიკოს და ვთხოვა, რომ ელოცა ჩემთვის, ელოცა ჩემი გადარჩენისთვის, რომ ყველაფერი კარგად დასრულებულიყო, რადგანაც როდესაც საოპერაციო მაგიდაზე ავდივარ, არასდროს არ ვიცი კიდევ ცოცხალი ჩამოვალ თუ არა, ყოველთვის ავდივარ ესეთი შეგრძნებით, ესეთი განწყობით და დაიკო მითხრა, რომ კი აუცილებლად ვილოცებ შენთვისო. შემდგომში უკვე გამიკეთეს ნარკოზი, აღარაფერი აღარ მახსოვს და უკვე მახსენდება ამ მომენტი და როდესაც გამოვდივარ ნარკოზიდან, მექიმები მეუბნებიან, რომ ყველაფერი კარგად და ყველაფერმა კარგად ჩაიარა, ყველაფერი დასრულდა ბრწყინვალედ, ოპერაცია, არაფერი გართულებები არ მოჰყოლია და მომდის ჩემისგან მესეჯი, შეტყობინება, რომ მე ვილოცე შენთვის მამა ნიკოლოსთან, უცებ, რადგანაც დროში ვიწოდით, რადგანაც ბევრი ფოტო სურათი ჰქონდა მას მამა ნიკოლოზის, აი ეს სურათი ავარჩიე უცებ და აი ამ სურათის წინაშე ვილოცეო და მიგზავნის ფოტო სურათს, სადაც მამა ნიკოლოს აცვია მაისური, რომელზედაც აქვს აი აქ წარწერა იმ საავადმყოფოს დასახელება, რომელშიც მე გამიკეთეს ეს ოპერაცია, რომელშიც მე ვიწექი. და მინდა შეგახსენოთ, რომ ეს ამ დასახელებით მსოფლიოში არ არსებობს აი ამ საავადმყოფოს ანალოგი, ფილიალი მეტი არ ყავს მსოფლიოში არსად და მათ შორის არც საქართველოში. ლოგიკურად ვერსაიდან ვერ შეიძლებოდა, რომ თვალად არც არსად არ მინახავს მაისური ამ საავადმყოფოს წარწერით. აქაც კი არ არის ესეთი, გარდა ალბათ მეტ პერსონალს აცვია, თუმცა მე არ მინახავს არც ეს. და როდესაც დავხედი ამ ფოტოს და დავინახე ამ საავადმყოფოს წარწერა, ჩემში მთელი ცხოვრება შეიცვალა იმ მომენტში. ეგრევე ცრემლები თავისით წამოვიდა და ის სულ რაღაც ერთი საათის მანძილზე ალბათ გაუჩერებლად უტიროდა, ეს ცრემლები თვითონ მოდიოდა. ეს იყო საოცარი შეგრძნება, ხალხო, აი ენით ვერც გადმოგცემთ. იმ მომენტში მამა ნიკოლოზმა მე უდიდესი განსაცდელისგან მიხსნა, უდიდესი ტკივილისგან მიხსნა, ის იყო ჩემთვის უდიდესი ნიგეში. ის უსიტყვოდ მამცნო, უსიტყვოდ მეუბნებოდა, რომ ცხოვრება არ დასრულდა, რომ ეს განსაცდელი მე ისევ ჩემი გონს მოსაგებად, ჩემს თვალს ასახელად მომევლინა ეს განსაცდელი. არ ვიცი, ენით ვერ გადმოგცემთ, ეხლა ცოტათი ვღელავ, ალბათ ცოტაზე მეტადაც ვღელავ. საოცარი შეგრძნება იყო. მას შემდეგ ყოველთვის, როდესაც მამა ნიკოლოზის ფოტოს დავხედავ, ყოველთვის ცრემლები თავისით მოდის. თავისით მოდის ცრემლები და მინდა შეგახსენოთ, რომ აი რომ განიკითხავენ მამა ნიკოლოს და აი ასეთ უდიდეს წმინდანს, რომლის ანალოგიც მსოფლიოში არსად არ მეგულება მეპირადად, არსად არ დადის დედამიწაზე, მინდა ყველას მოგიწოდოთ და ყველას შეგახსენოთ, სად გინახავთ ბოროტი და ეშვაკეული, როდესაც შეხედვით ესეც შენს გარდენს. აი მითხარით, სად გინახავთ? მე პირადად არ მინახავს და ვერც ვერს არც არსებობს ესეთი რაღაცა. როდესაც ცრემლები თავისით მოდის მის დანახვაზე, თავისით სინანულში ვარდები. არ ვიცი, ვღელავ და ვერ გადმოგცემთ, მაგრამ მინდა ყველას მოუწოდო, ყველა ემიგრანტებს განსაკუთრებით, ყველა ადამიანს განსაკუთრებით, ემიგრანტებს, რომლებმაც ერთ დროს სამშობლო დატოვეს და
წავიდნენ საზღვარგარეთ უკმაყოფილების საშონელად. ხალხო, ამაზე დიდი წყალობა დედამიწის ზურგზე არ არსებობს და არ დადის. დადგება ის დრო, როდესაც სანატრელი გაგვეხდება მამა ნიკოლოსთან მისვლა და თუნდაც მას თუნდაც შეხება, თუნდაც ხელის დადება, თუნდაც ერთი სიტყვის თქმა. აი, ჩემი მოწოდება იქნება ყველასთვის, რომ მიდით მასთან სანამ დროა, სანამ ეს ბედნიერება გვაქვს. მაგაზე დიდი ბედნიერება და წყალობა არ არსებობს. მიდით მასთან და ირწმუნეთ თქვენ თვითონ. თქვენი თვალით ნახეთ ეს საოცრება, თქვენი გულით შეიგრძენით. შემდგომში კიდე ჩავწერ ალბათ ვიდეოს, ესმინდო და სულ მეთქვა, რომ მასზე დიდი ბედნიერება არ არსებობს. მე ახლიდან დავიბადე, ახლიდან შევხედე ცხოვრებას. ეხლა მივხვდი თუ რისთვის ვარსებობ საერთოდ ამ დედამიწაზე, რატომ მოვედი. და დიდი მადლობა მას, შეიძლება ეხლა უცნაროდ მოგეჩვენოთ, მაგრამ დიდი მადლობა ამ ყველაფრისთვის, თუნდაც ამ განსაცდელისთვის მას, რადგანაც მე ახლიდან შევხედე სამყაროს, ახლიდან შევხედე ცხოვრებას, ეხლა მივხვდი თურმე რისთვის ცხოვრობთ. მიდით მასთან, ყველას მოგიწოდებთ, მიდით და თქვენი თვალით იხილეთ, თქვენი ყურით მოისმინეთ, რამხელა საოცრება, რამხელა წმინდანი ყავს და ვერ ვაფასებთ ამას.